გამარჯობა. აი ესეთი საინტერესო ადამიანები მოგიყვანეთ ჩვენს პოდკასტში. მინდა რომ გაგაცნოთ ანსამბლი 7 კაცსა, რომლის წევრებიც არიან თითოეული მათგანი 60+. ეს ადამიანები იმის საუკეთესო მაგალითი არიან, რომ ხელოვნება და საყვარელი საქმე ასაკის მიუხედავადაც შეიძლება სულ აქტიური იყოს და სულ პროცესში იმყოფებოდნენ. და მათი ცხოვრება დამიჯერეთ აქედან გამომდინარე იმაზე საინტერესოა, ვიდრე როცა ყურებს ჩამოვყრით ხოლმე და თუნდაც პროფესიიდან მოვდივართ. ამ ადამიანების შესახებ მინდა რომ ცოტა უფრო მეტი იცოდნენ, მათ იცნობენ ლაგოდეხში, მაგრამ მინდა რომ ლაგოდეხის მიღმაც მათ შესახებ ბევრმა გაიგოს. ძალიან მიხარია რომ ჩემი გადაცემის სტუმრები ხართ და დღევანდელი პოდკასტით ადამიანებს დავუმტკიცოთ, რომ ცხოვრება საინტერესოა, ხანდაზმულ ასაკშიც და შესაძლებელია რომ პროფესიაში ისევ აქტიურად იყო მიუხედავად უამრავი გამოწვევისა, რომელიც ალბათ ცხოვრების განმავლობაში შეგხვდათ. მინდა გავიხსენოთ ყველაფერი, როგორ დაიწყეთ თქვენი საქმიანობა, მუსიკალური კარიერა, მოვიდეთ იქამდე, ახლა რას ვაკეთებთ და პერიოდულად ადამიანებს მოვესმენინებთ თქვენს არაჩვეულებრივ შესრულებას, რითაც წარმოჩინდება თქვენი ნიჭი. გამარჯობათ, ყველა სახელი ვიცი, ჩვენ არაერთხელ შევხვედრილ ვართ ერთმანეთს და ჩემთვის ხართ მაგალითი იმის, რომ ყველაფრის მიუხედავად როგორ არ ნებდებით და მაინც აგრძელებთ საქმიანობას. რა არის ის, რაც აი ასე გასულდგმულებთ და ასე არ გიკარგავთ мотиваციას? ვინც გინდათ იმან დაიწყეთ? ვისაც უფრო ესე გეთქმით? დედამ თქვეშა. და რაღაც ბუნებრივად სწავლობთ პროცესს. მაყურებლის ბრალია ყველაფერი. თუ მაყურებელმა აიტაცა შენი ეს ყველაფერი, რასაც ვაკეთებ ჩვენ ამ ასაკში. ამდენად იოლია მერე სიმღერაც, შრომაც და ყველაფერი. თუ მაყურებელს არ უყვარხარ და არ გაფასებს და ვერ გამოდიხარ ის სათანადოდ, რა თქმა უნდა მერე ინტერესი იკარგება ამ საქმისადმი. მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი ოვაციებით ხვდებიან ხოლმე, როცა გამოდივართ ამა თუ იმ კონცერტებზე. წლების მანძილზე გვიხდება, არის საზღვარგარეთის ქვეყნები და ის და 1000 უკვე რა წელი ნოდარიცია? ესე იგი 1964 წლიდან სცენიდან არ ჩამოვსულო. ასე ვთქვათ რა. უკვე რა ეს მასიური ის იყო. სკოლა დავამთავრე თუ არა, წავედი მუსიკალურ სასწავლებელში დავამთავრე და მე ლაგოდეხში გავაგზავნე კულტურის სახლში და წლები იყო და მე ლელიანში ანსამბლი ქონდა საკოლმეურნეო ანსამბლი, კაი წლების მანძილზე ეს ბიჭები ბევრი იყვნენ ჩვენთან. ო აგერი 24 ვიტალი 24 კაცი ამირანი იყო ბევრი გარდაიცვალა აღარ არიან, მათი ხსოვნა იყო სადავიწყება, მაგრამ ჩვენ ამას წლების მანძილზე ერთი დღესი არ მომხდარა ეს. ამას მოვყვებით და მოვყვებით, გვიყვარს ეს ხელოვნება. ხელოვნებაში მე ამის ტელევიზია იყო ჩამოსული ჩემთან სახში და კითხვა დამისვა, რამ შეგაყვარაო თოხი და სიმღერა ერთმანეთთან როგორ ადრიოდა. როგორ ადრიოდა ამაზე დავიღლები თოხზე. მივდივარ და მღერიო ფანდორს უკრამ, იმას უკრამ, ამას და ვერთობი და ვაყოლებ გულსად. გაეცინა ისე მართალიო რა მე მართალი ვარ იმიტომ ვაგობთ. ხო და აი ხელოვნება ძალიან დიდი რამეს ნიშნავს ადამიანის ცხოვრებაში. ამხნევებს. ხალიფია. ეხლა მე გადლებს იწვევს. აი რო შემხვდებიან ხოლმე მე უნდა ბიჭო ისევე ის ბიჭი ხარ ისევე ეს ხელოვნების ბრალია მევაბრალი გაიგე. იმიტომ რომ აი გახალგაზრდავებს ბევრ ხალხთან გაკონტაქტებს რაღაცა და ეს ცოტას არ ნიშნავს. ხო და ახლა დღესაც რო ვართ აქ და შევიგრიბეთ ისევ ჩვენი სურვილიდან გამომდინარე, რადგანაც სჭირდება ქვეყანას, ჯერ ჩვენი თავი შეგვიძლია. რომ ვენსახუროთ ჩვენ ლამაზ ლელიანელებს, ლამაზ ლაგოდეხელებს და ნებისმიერ სოფელს. ხო, მე ვიცი რომ თქვენ სეზონზე ყვარელში, თელავში, მიდიხართ ხომ გურჯაანში და
კერძო შეყოთებთ რა. ისე არ არის რომ უბრალოდ უბრალოდ გამოდიხართ ხოლმე. ანუ ამ საქმიანობას თქვენ ეწევით ამენეჯმენტებს კი, ტურისტებთან ვეროდი. მომიყევით მაგის შესახებ, აბა, ვისაც კიდათ. დამაზი, აბა დაიწყე უფროსი შენახა. აჰა. კი ბატონო. მე თვითონ ჩემმა და მასალა სიმღერა ვიყავი 7 წლის, რომ მასთან ერთად ვღეროდი ხოლმე. პატარა ვიყავით. მე ის ხელმძღვანელი გახდა სკოლაში, მასალებობდა და მეც ჩამთო მე და ეს პატარა ბავშვია რა, პატარა 7 წლის ვიყავი, რომ სცენაზე წამიყვანა, ოლიმპიადებზე გამოვედი. მეც რო არაფერი მესმოდა და ვიმღერე თბილისის სიმღერა. ნუ ამის შემდეგ მე რა თქმა უნდა სიმღერა ამან გამათამამა რომ შევენდო რაღაცა ხალხი შემხდა რაღაცა პატარა ბიჭი ვიყავ. მის მერე მოვიწადინე აგერ მე სკოლა დავამთავრეთ, სკოლაში ოლიმპიადებზე ყოველთვის ვიყავით ხოლმე. სკოლა დავამთავრეთ და მის შემდეგ მოხვდით ანსამბლში. ლაგოდეხის სიმღერისა და ცეკვის კაპელა იყო მაშინ. ხო და ვიყავი მაშინ ახალი სკოლას ვამთავრებ, დავამთავრე კინაღამ და ვიმღერეთ მე და ჩემმა თანაკლასელმა და ორი ხნიერი იყო სიმღერები. ხო და ამის შემდეგ დადგა რომ რაიონში ღეროდი ყოველთვის იყო ხოლმე ნოდარიც იყო ამირანიც იყო რომ ღეროდით ამ ანსამბლში დიდი ანსამბლი ჰქონდა. დიდი ანსამბლი ჰქონდა, ძლიერი ანსამბლი ჰქონდა. რა პირველი, რა მეორეა და დანარჩენი ბანია, ძლიერი ანგრევდნენ იქ. კი, რა თქმა უნდა. ჩვენ დაგვიყვანეს მაგრამ სანამ მად მოვიდოდი იქამდე მე 1-10 წელიწადი ყაზახստანში ვიყავი. ემიგრაციაში იყავით წასული? დიახ, ალმატაში ვიყავი და ვისწავლე სასწავლებელში ვიყავი და იქ დავდიოდი ის იყო კულტურის სახლი და პიანისტი იყო იქალი რომელმაც გავლენები მოახდინა ჩემზე და ემაქნა ყაზახური სიმღერები იყო, ქართული სიმღერა თუ რუსული სიმღერა ვღეროდი. ამის შემდეგ ჩამოვედი ისე 80 წლებში ლაგოდეხში ჩამოვედი. დავიწყე მან ამათთან ერთად მაშინ ანსამბლი იყო და უკვე ჩამოვიდა ბაქრაძე რაიკომის დივნად და მისი მოწადინებით ძალიან მაგარი შეიქმნა ანსამბლი თემური ქევხიშვილის თქვენ ვიცით არ ვიცი თემური ქევხიშვილი ხელმძღვანელი იყო ჩვენი 25 კაციანი ანსამბლი იყო წავედით ჩვენ მე საზღვარგარეთ გავიყვანა იმას ევროპაში ვიყავით და ვიმღერეთ ამის შემდეგ კიდევ ეს მე ქევხიშვილი აღარ იყო ჩვენი ხელმძღვანელი მე იყო ჩვენთან ცეკვის მასალებელი ამირან არჩუაძე იმან გვითხრა რომ ბიჭო მე ახლა მინდაო რომ აი ცეკვის ანსამბლთან ერთად იმღეროთ და მე ჩვენ დიდი სიამოვნებით დავთანხმდით ვიმღერეთ ვიყავით ჩვენ შვეიცარიაში ვიყავით ვიმღერეთ ერთი მეტი ცოტა ვიყავით მერე ვიყავით უნგრეთი ბულგარეთი ეს ევროპული ქვეყნები ვიყავით ამის შემდეგ კიდევ ვიყავით უკრაინაში თქვენ ნახევარი ვიყავით ძალიან მთელი კონცერტები ვატარებდით და რა თქმა უნდა იყო იქაც უკვე ქონდა რაღაცა და ამის შემდეგ ნუ ყველაფერი იყო კარგად ჩვენთვის აი მაგალითად მე ძალიან მიყვარდა მიხარობდა რომ ვიყავით ხო და შემდეგ უკვე როცა ის ანსამბლები უკვე დაიშალა უკვე საბჭოთა კავშირი დაინგრა უკვე აქ ნახეთ ამათთან ნუ როგორღაც ნანამ გითხრა ჩვენ თქვენი შეკრება ამ სახით დაახლოებით რა თქმა უნდა დაახლოებით ესე გავაკეთეთ რომ აქ ბავშვები ყავდა სკოლაში ვიყავი აქა და
მანამ მითხრა რომ ჩემთანაც თუ გააკეთებ თქო მე აქაც გავაკეთე ანსამბლი მე თვითონ ეს ბიჭები ყველა მოვკრიფე ხო და მუშაობთ მის მერე ხარ 7 კაცა. 7 კაცი. 7 კაცა. ეს იყო ჩვენი მერვეს ადგილი არ არის. არა ხო? 7 კაცა, აი სათქმე. არ ხანდახან იყო ხო მერვე კაციც, მაგრამ აი არაფერი მაინც 7 კაცა იყო. და ჩვენი როგორც იბერეში წავედით უკვე ეს უკვე ჩვენთვის იყო დიდი სიამოვნება რომ ნანასთან ვიყავით აქ და მუშაობდით. ან რაღაც პაუზა გქონდათ, ხო? პაუზა გააკეთა იმან როცა ჩვენ ირბირო იყო რაღაც 2000 კორონა არა იცი რომ რას გulis ხო? აი სანამ 2015 წელს შეიკრიბებოდით და 7 კაცას სახელით გამოხვიდოდით, მანამდე რაღაც პაუზა გქონდათ, ხო? მის მერე ქონდა პაუზა. არა, შეგრად მის მერე ქონდა პაუზა. იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს რაღაც მანქანა მოვიდეთ შორიდან. მოვდივართ მანქანით. ბენზინი გვინდა, ის გვინდა და ნანამაც დიდი ის გავიკეთა მაშინ მაგ დროს სანამ ქონდა საშუალება და მოხდა რაღაც პატარა ბევრი არაფერი, მაგრამ ჩვენთვის ეს კარგი იყო. ამას ჩვენ გვიარსებნა რა. ვარცებობდით და გვიყვარდა ეს საქმე და ვიყავით ამ საქმესთან. ხო, აი რომ უთხრათ მაყურებელს, ნანა არის ლელიანის სრდასრულთა განათლების ცენტრის ხელმძღვანელი და 2015 წელს ბიჭების შეკრებას ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში მოხდა ევროკავშირის მიერ დაფინანსებული და ფაქტობრივად რაღაც ახალი სიცოცხლე შეიძინა თქვენმა ეს ახალი სიცოცხლე როგორ მერე თან წავიყვანა თბილისში დავყავდით რაღაც კინოთეატრში გადავიდეთ. ქუთაისში ვიყავით. დისკი. გოდბეში ჩაიწერა თქვენი დისკები ჩაიწერა ყველაფერი და იმდენი რაღაცა ეს შოთის კარგი ლაურში ვიყავით. რომ მიგვიწვიეს იმას არასაკმაოდ. აი მაგას გითხავთ. ეგეთი სტიმულები ხო ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, განსაკუთრებით როცა უკვე გვაქვს საშუალება რაღაც მაინც რომ ვიღებოთ ვიღაცას ვასიამოვნოთ რაღაცა ის და გააღვადგინე მე მეც მოვიწადინე აგერ ბიჭებმა ყველა მოიწადინე ეს და რაც იქნება იქნება. იარეთ რეპეტიციებზე და რა კარგი თქმა მაქვს. აგრე მანქანას ვყავდა ბენზინიც მოგახმარებით. ხმარებით ხო ესეა მე წარმომიდგენია რომ თუნდაც აი ამ რეპეტიციების დროს და შეკრებების დროს ჩვენ ახლა თუ მართლა ეს რაღაც პატარა აი ესეთ რაღაც წამოვალთ აქ და ვექნება რაღაცა და დიდი სიამოვნებით გავაკეთებთ ხოლმე. იქნება ახალგაზრდობას როგორმე აი დავანახოთ რომ აი ამ ხელა ასაკის ხალხი დადის და ალბათ რაღაცაშია საქმე. კარგია
რო დადიან. მოდი იქნება ამოგვიდგენ ხასი ეს პატარა ბავშვები, კაცო. მაგრამ რო არ არის ასეთი მსგავსი რამე, იმან ხოლმე ნახოს ეს საიდან. ადამიანი აი ყველას აუღნიშნია ხოლმე რომ ადამიანი რომელიც მღერის ის ბოროტი და ეს ცუდი ადამიანი არასდროს არ იქნება ას ბევრს უთქვია ჩვენთვის აი ეს ბიჭები ეგ თავისთავად აგრია. ხო და ეს ჩვენთვის იყო სტიმული იქნება რა ვიცი მე პატარა ბავშვებიც მყავდა უკვე ვასწავლიდი რამდენიმე თაობა გავაკეთე ეს ამბავი ძალიან კაი და მეგონა ლელიანელობაზე თქვენმა მოსწავლემაც იმღერა ხო? აბა კი რა თქმა უნდა ნინო გიორგეთში მქონა ბავშვთა კანდურის წრე რა 1-4-5 ბავშვი დადიოდა მე მშობლებს მოუხმე და უთხარი მოდი ბავშვებმა მაიარო და არ იცოდნენ ამათმა რომ მე ამათ ფული არ უნდა გადავახტევი ისე უნდა ვასწავლო და თუ გაიგებენ ისინი ფულის გადახდაზე ხო არის თუ გაიგებენ ფული არ ვიხდი ის არ დაინტერესდება აი აგდებს და როიცის რო ის უნდა გადაიხადოს ფული ის ისწავლის და ვასწავლე კიდეც 5 ბავშვი გაიზარდნენ შვენივრად უკრავენ ყველაფერი მაგრამ უკან არ მოდევს სხვა აი სურველი აღარ არის არ უნდა და რა უნდა გააკეთო ადამიანი ახალგაზრდა ფოლკლორი არ ხო ფული არ გამამისმევია კიდე არ გამოვართმევდი კაცო მაგრამ არა დირექტორს არ გადავავალი ძირითადად უნდა თუ ევროპული სიმღერები არა ინტერესებს საზღვარგარეთული სიმღერები და ის მაგრამ არის არის ტელეფონებში არის ჩაფულები და შენი სიმღერები დადია აი ახლა მე ყავდა იქანა ჩემი ბიძაშვილები ბავშვები ყავდნენ ხო და ავზარდი ახლა ცანან მითხრა ეს ბავშვები სადაკავს ახლა უკვე სასწავლებლებში არიან ისე თუ შევიძელი მოვიყვან ახლა არც არიათ მაგრამ იქნება ერთი დღე გამონახო რომ ერეკლეს ბავშვები? ხო აი ერეკლეს ბავშვები ჩემი შვილი ფანდურზე პროგრამს და გიო ხატარა რომ მოიყვანია გახსოვს სასრიალო და რომ ჩაბوارდა და გაიტახა ეს პათერაგი იყო საერთოდ პათერაგი იყო ხომ ეს ეს კაი კურიოზები გექნებათ აგერ რამდენი წელია ერთმანეთს ახართ და სუბუქ თემებზეც ვილაპარაკოთ და გავიხსენოთ მე შემიძლია გავიხსენო აბა ბულგარეთში ვარ ხალხები და საერთოდ ბულგარელები თავს გიქნებენ არ გვაქვს სოფლიოში და არა სამბობენ იმათ ასე არას და ის ესეა ოჩერეთში ვარ საერთოდ ლეინოისევით გამაშლა გონდიო საქართველოს ვიდა ჩვენ ფულზე რა მანე ჩავდერა და ოთოთმე ვოროლტუმად გაკადა კითელ დუნიანე ოჩერეთი მე და ხალი ჩაკრა ხელი შემსა და კაბოშუბიტი ის მე დავჭიგი ეს უკარ თუ ალა უკარო ჩვენ დავგირა წავი აბათარ მე შევდა მე ხუშობდი მოგენა უკრეს ვიკარცი კალი თავსება უკრეს რო ისე კი არასმის თავის კნება არასმის იედა ორი საათი დამოეკალე ონო სტადიუმ ისინი ბულგარელები წევიდნენ ალა მიხტენო არა ნომერი რა საერთოდ მოდა ორი ნომერი პასპორტ კარგა ნომერი დაუწერეთ უთხარით და დავიგია თავი ხო ესე კი არ არის არა ის ეგრე ჩავდე დია მაინც ჯერეთ მაგები დაგავიწყდები ხო რა არ ილაპარაკო ერა აკეთა იცი თურმე ის მაგრამ მაგრამ ჩარდივარ ნებს რო ებძოდენ კარო გესო თბილისში ვარ როგორ არ გოგრიდან ხომ ჩაიჭო წავს არ გვაქვს უკო მე მოვიდა ესე იგი ხო და ამიტომ იმათ ასე არ მოგეთ ხო არის ასე შემოდე და გაათავისუფლა ქართველმა იგი და ამის გამო მოხდა ეგ ამბავი ბაგრატიონი გაათავისუფლა ბაში სტატისტის ხო ხედავ თავად რომ გიდი გოგონა რომ ის რუსი იყო აბა ჩვენ არა ატა დავიდა სპორი საფუძველი იქცევლები და უღია ტექნი უკითხა ტელეგრამები და მალას ქართველი აღმოჩნდა მე ბოდიშები ხატო წადი მოგიტარა თითოцали 500 მილიონი ფიჭის ჯოხზე წამოს
ესე იგი, წეგან ახსენეთ, რომ ახალგაზრდები ფოლკლორული მუსიკით, ფოლკლორით ნაკლებად არიან დაინტერესებულებიო. არა, ეხლა მაინც ძალობთ რომ რაღაცა შევასწავლოთ ხოლმე, თორე ისე იმათ უფრო ის უნდათ, მაგრამ მე როდესაც ჩაჯდებიან იმაში, უკვე ძალიან მოსწონს. ხო, რომ მოიწადოთ და კიდე გააკეთოთ სასწავლო ჯგუფები, არ გიფიქრეთ ამაზე? როგორ არა, კაცო, აქ მე ვატარების ვყავდნენ აქ. ხო, მაგრამ მე რაღაცა ცოტა დავიშალეთ უკვე, არაფერს არ ვახტევიებდი, არაფერს ისე მაშებოდი. აქედან ახლა აი ისიც ახლა რომ ღერის ბიჭის ისა შენ ბიჭო ანაგურელო მაგრამ ჩემ მადლობელი ეგ არის ანსამბლის ის ახლა ვერსიონში მღერიან ორი ძმები ერთი ჩემოსავლე იყო ხო და თამაზ მასალებელო როგორ ხარო და ხო მე ლაგოდექსიზაცია აქ რო იყო აქ
ეხანდელი ამბები მაინტერესებს, აი როგორ ხართ, სად მუშაობთ, როგორ ჩვენ პენსიონერი ხალხი ვართ უკვე ძირითადად. პროცესს. მეურნეობაში სახს. ესე უსახურთა ბანდა. ეგ შენ ახარ უსახური ალბათორე. ყოველდღიური საქმეა ოჯახში, ყოველდღიური. გადმეიღე ფარგლ ცოტა გაყვა. საქმეებია. საერთოდ არა, პროფესიული თვალსაზრისით მაინტერესებს. აი მაგათაც ახლა სეზონი რომ მოვა გაზაფხულისკენ, რაღაცებს ალბათ აი რაღაც ამაზე. მე მაგალითად ხო, ორიენტირებულები. როგორ? ტრაქტორისტი ვარ მაგალითად. ხო, ტრაქტორისტი ხართ. ნოდარიძე ვიცი რომ სახში მეურნეობებს მისდევს. კიდე? ასე ვერჩვენთ. ხელი მაქვს. ძალიან ბევრი ხელი მაქვს. კი ბატონო. ხანხა თუ გავახოლმე ეგრე რომ არ ამღერით? დაკავებული. არა მგონი. არა. არც ერთი სიმღერა ესეთი რამე არ თვითონ გიტარს. კვირაში 7 დღე 8 დღე ვკეიფობ, რანაირად. აა, კეიფსაც არ იკლებთ. მე რომ ძინავს, ერთი კონცერტი იქა გაგწევდა დარწმუნებული. რომ ძინავს, სიმღერა ესეთი. თვითონ თავი მღერის სიმღერა. არ არის ესეთი დრო რო აი რომ გუნებაში მე მეუღლე დამეყობა თელდად ნახევარია და აი მის სიმღერა მიყვარს ერთი და იმ სიმღერას ვიმეორებ წარამარად. აი ღერი ვარ მაინც რომ განიცისგული. რაც არ უნდა ცუდ ხასიათზე იყო აი რო დაიწყებს სიმღერას და უნდურად არ შეიძლება რომელიც სიმღერა უყურდა ინგას აი უნდა და მე ვიცი და უნდა დატვირთვა ის სიმღერა ვარ დავუყურე. ემოციით მივდივარ და ვიღებ კარგი იყო არ გამეცან თავი. მე სულაფერი კარგი სიმღერა. მისხდება სულაფერი თელი რამე ის არის და ფიქრობს ორგანიზმიდან ლაუნდა ვიცი მღერი. მაგას შენ გიმღეროდა რა მე მიღერო და მე უმღეროდი რომ მოვიყვანე. ის მე კი არ მიღერო და მე უმღეროდი სიმღერა მოწონდა ბიჭო და მღერი. ამირანზე მღეროდა მღერი ვარ. მღერი ვარ გამადისკმაზე ჩემთვის აი ბუნება თავის იმადაც მოწონდა იმას მღერის გას აი ეგრე არა. როცა მუშაობ ვენახთან იქნება თოთხელთან იქნება ვეღინებ ჩვენთვის გუნებაში ის მაინც სიმღერა თავისით არის თავში გულში სულში არის როცა გაქვს თვითონ ადამიანს სიმღერა გულში და სულში ის რა თქმა უნდა. სტიმული ბავშვობიდან მიყვარდა სიმღერები. ერთი ფანდური გადმოიღე ხალხი სულად ყოფილა მაგრამ რომ მღეროდი უკვე აი კი შეგვიძლია დავამღეროთ. აი როცა გამოსვლა არა გაქვთ ხოლმე, კაი ხანი. აი რა ხდება თქვენში, მაინტერესებს. რა შეგირებს ერთი მეორე რა ხდება და აი შებოჭილა გზნობ თავს რაღაცა გვაკლია როცა ვაკლია რა ხელი თუ არის სადმე გვეტყვიან ხოლმე და მივიდივართ მე თქვა გურაკავთ მე რაბას რა ვქნათ რა შევიგებებით მე სადაც დავიდებით ხოლმე ისეთები ვართ რომ ერთი მეორეს არ ახლა უნდა აღნიშნოთ 10 წლის თავი ჩვენი აქ კი ნამდვილად უნდა ამბავი ახლა უნდა აღნიშნოთ ჩვენი აუცილებლად სადმოსა მეგობროს აი ერთ წამს გამოპულები რომ ყვავენ არა თითო საუნთებს სანთეს ახ ჩვენ ზონაზე მომღერლებს გიორგეთიდან დაწყებული აფენ და სათისაო აბალ საკეთებს დაუჯერეთ ხელოვანი სარგეზია რაღაცა დაიწყე რომ ხვალევიდეს ეს გოიდა დაჟევით გაფია ალამქენი სამოდა ცოტა არა აღნიშნავთ ასე არ გამო ჩვენ თქვენთან ახლა ნანა როი დავყვაძიებს ახლა არის არა ახაც გიორგობის თვია ხო, გიორგობის თვია. დღეს ახლა ბაზარში იმდენი შეკვეთები მივიღე ამ რიცხვი ჩემთან მოხდა იკვლება ის იკვლება ხომ უნდა მიიღო მონაწილეობა რამდენს გავწუდები უნდა გავანაწილო ეს უპროფესიაში ხარ, ამ სუფრებზე რომ დაკვატე გიორგომისი თქვი ახლა და მოდი ვიმღეროთ მოდი ხო, ეგ გამახსენდა მეთქი მაგას იძახდით ხო? რომ გიორგობის თვე ვიმღეროთ ხო? აი, აში ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ხო? აი, შემოქმედი ადამიანისთვის რა თქმა უნდა ეგ არის ჩვენი ხო, აი არ ვიცი. მიდი ლალედამ რა ლამაზად შემოსულა გიორგოვის თვეო ჩამეიარე ქვერომ დაგიბარე Quero da
სათამდე ლამბავავრია Wari wakwarkwale Laleda kelote da armokhvedi khvedavze khimale Solucada o carguet reșil Vințmeimas mabonineps ori quira havdes reșil Vințmeimas mabonineps Ralamazad shemosula Giorgovis tvevol Ralamazad shemosula Giorgovis
მაინტერესებს აი ამდენი გამოცდილების, ბევრი მაგარი ამბის, სირთულის შემდეგ როგორ აფასებთ თქვენს ცხოვრებას? აი ამასაკში უკვე. რთული კითხვა, მაგრამ შემიძლია რომ ახალგაზრდობა ჯობია, მაგრამ მოდი ყველას სიბერე მისცემთ. ან ჩვენი რაც დიდხანს ცოცხლობს კაცი, მით უფრო ბევრი ახლობს სიმწარეს. მაგრამ ჩვენი სიმწარე ამით მაინც კავდება რომ გარი ვარ და რაღაცას ვასვათარებ. ჩვენ მეუბნება უნდა ხო შენ რომ მედნიერი კაცი ვიყავ რომ შენ გარეთ გადიხარ მე საშუალება და ვერაფერს ვერ გაკეთებ. ახი კავსადეს შენ თქვა დაუსვას რომ სიბერე რა არისო? სიბერე შულო ის არისო რომ რო იცი და არ გეკითხებიან. ხო. მაგრამ ჩვენ ვეკითხებია ჩვენი შვილიშვილები, რამდენი გაგიჯიბეში ფული. თუ მამიტო უნდა ვიცოს რომ დიდხარ რომ ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს შვილთან შვილებს რაღაცა დაუტოვოთ. იმედით უნდა იცოცხლო. იმედით შევყურებთ ყველა თითოეული ჩვენთაგანი ყოველ წუთს, ხო? და ჩემი აზრით უნდა გვიყვანდეს ის ჩვენი ხელობა, ეს ხელოვნება, უნდა ვცერდეთ დიდ პატივს და მერე დაგაფასებს სხვა. თუ შენ თავს პატივს არ აცებ, ცოტა რთულია მერე საზოგადოებასთან კავშირი. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მედგრად, ვაკეთოთ ჩვენი საქმე ხუთიანზე, სადაც დავჭირდებით ჩვენს სოფელს თუ არა აქვს მნიშვნელობა ვის, უნდა გამოვადგეთ იქ. არ არის აუცილებელი მაინდა თბილი ჰერეთობა, აფენობა, ლელიანობა, ბევრი ღონისძიებები ტარდება ხოლმე. მე ჩემი სიგნემა თუ მივიღებთ ხოლმე მონაწილეობას და გამოვჩნდებით და გამოვაჩენთ ჩვენ თავს. ძალიან კარგი იქნება. იმიტომ არის საჭირო ის ჩვენი კვირაში ერთი დღის შეკრება, რითაც გავიხსენებთ ჩვენ აი დავიწყებულ სიმღერებს. და აღარ გაგვიჭირდება მე რაღაც იმის რაღაც ყველაფერი გაიარს იქნება გასაგები. იმედი არ მოგიშალოთ ღმერთმა. გაიხარ. უიმედოთ არ გამყოფოთ ღმერთმა. ძალიან მიხარია რომ ეგ გადაწყვეტილება მიიღეთ რომ გააგრძელოთ რეპეტიციები და ისევ თქვენ საქმეში იყოთ და ტურისტულ სეზონს ვინ იცის იქნებ კაი შეკვეთებითაც შეხვდეთ და უკვე კარგად მომზადებულებით იქნებით. ხო. მიხარია რომ იყავით ამ გადაცემის სტუმრები. ვფიქრობ რომ თქვენს შვილებს, შვილიშვილებს, ნათესავებს და თვითონ თქვენს სამახსოვროდ დაგრჩებათ ეს ვიდეო. ნახვამდის საგემშვიდობებით და გისურვებთ დიდხანს სიცოცხლეს და წარმატებას. გაიხარეთ.